ინგა, სტუდენტი გავხდი, 50%-იანი გრანტი ავიღე ინგლისურ ფილოლოგიაზე. რას ამბობ, ანასტასია? გილოცავ, გოგო, ვაიმე, მთელ ქვეყანას უნდა გავაგებინო ეხლა. 100%-იანი გრანტი რატო ვერ აიღე? შეხედე რეებს ამბობს. არ ილაპარაკო შენ ვაფშე დღეს. მზიებებო მწერს. გენაცვალოს ბებომ ასეც ვიცოდი. 100 ლარს გიგზავნი. საიდან გაიგო ამან? არ იცოდე მაინც გოგო ბებია შენი ამბავი. ლელა ჩავირიცხეთ გოგო, ჩავირიცხეთ. რა ჩავირეცხეთ, ჩავირიცხეთ გოგო. გავგიჟდებით, იკოც ჩემთან მოხვდა ზუსტად ინგლისურ ფილოლოგიაზე. პროსტა გრანტი ვერ აიღო და ტეხავს. ხო, მაგრამ ვაღიაროთ ეხლა ანასტასია რო ეგ ბავშვი არ მეცადინეობდა კაცო, ისე შენ რომ მოიწადინე წელს. დალი როგორ ახარ, დალი? რა ვიცი, აბა ვართ, ჩვენც გოგო ასე უნდა დაკარგვა, როდის ვილაპარაკეთ ბოლოს ერთი 13 წელია გასული მე მგონი. რა ვიცი, აბა ვართ, რა ჩემი გოგო ჩაირიცხა დღეს უმაღლესში გრანტით. ხო? დალი ვინ არის საერთოდ? თიკო რა შვები იღებ მოლოცვებს? გოგო ნათლია ჩემაც კი მომილოცა. ვაფშე არ ვიცოდი ნათლია თუ მყავდა. ანასტასია ცალ ნუ უყვირეს ეზოდან რა ქნა შენ მადამო და რა უთხრა? ასე უთხარი ჩემთანს 50-იანი გრანტი და ორი თირკმელი აქვო. მართლა მიდის, ეგ არ უთხრა ეხლა. დედა, რაღაცა ვერა ვარ გოგო კარგად მე მგონი. გული ამიჩქარდა და წნევამაც ამიწია მე მგონი რა. გამარჯობა, 112 გისმენთ, რით დაგეხმაროთ? გამარჯობათ, სასწრაფო რო გამომიგზავნოთ თუ შეგიძლიათ რა. გლანში ვცხოვრობთ ჩვენ. გამოიწერეთ არხი თუ გიყვართ კნუტები და დაალაიქეთ თუ გიყვართ გოჭები. დააკომენტარეთ რომელი გირჩევნიათ. 13 წელია გასული მე მგონი. რა ვიცი, აბა ვართ, რა ჩემი გოგო ჩაირიცხა დღეს უმაღლესში გრანტით. ხო? დალი ვინ არის საერთოდ? თიკო რა შვები იღებ მოლოცვებს? გოგო ნათლია ჩემაც კი მომილოცა. ვაფშე არ ვიცოდი ნათლია თუ მყავდა. ანასტასია ცალ ნუ უყვირეს ეზოდან რა ქნა შენ მადამო და რა უთხრა? ასე უთხარი ჩემთანს 50-იანი გრანტი და ორი თირკმელი აქვო. მართლა მიდის, ეგ არ უთხრა ეხლა. დედა, რაღაცა ვერა ვარ გოგო კარგად მე მგონი. გული ამიჩქარდა და წნევამაც ამიწია მე მგონი რა. გამარჯობა, 112 გისმენთ, რით დაგეხმაროთ? გამარჯობათ, სასწრაფო რო გამომიგზავნოთ თუ შეგიძლიათ რა. გლანში ვცხოვრობთ ჩვენ. რა ვიცი, აი გული ამიფრიალდა რაღაცნაირად და წნევამაც ამიწია მე მგონი. ხო, ჩემი გოგო ჩაირიცხა უნივერსიტეტში უმაღლესში 50%-იანი გრანტით. ხო.